გვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ნინი ხუგაშვილთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს. საღამშვიდობისა, მოგესალმებით. რადიო იმედის ღეეთერში ვიწყებთ პროექტს ვუსმენთ ერთმანეთს. მე ნინი ხუგაშვილი ვარ და დღეს ვისაუბრებთ თემაზე ქალები თვითმმართველობაში. როგორ აფასებთ ქალი პოლიტიკოსების საქმიანობას? ეს არის ინტერაქტივისთვის განკუთვნილი შეკითხვა და თქვენ გაქვთ საშუალება გადაცემის განმავლობაში დაერეკოთ ნომრებზე 292 1188 292 1189 ღეეთერისთვის განკუთვნილი ტელეფონის ნომრები გახლავთ. მით უფრო თუ გავითვალისწინებთ, რომ დღეს ჩემ გადაცემის სტუმარი თბილისის საკრებულოს დეპუტატი რიმა ბერაძე გახლავთ. საღამშვიდობისა, მოგესალმებით ქალბატონ რიმა, მადლობა რომ გამონახეთ დრო. როგორც იქნა, ვფიქრობ რომ ერთგვარად გატყდა ნავსი და ძალიან კარგი იქნება თუ თქვენი კოლეგებიც მოგბაძავენ ბრჭყალებში, ბუნებრივია, რადგან შეიძლება ითქვას რომ პირდაპირ მანდატის გათვალისწინებით არის კომუნიკაცია, პირდაპირ ვალდებულება და ძალიან დიდი მადლობა თქვენ ამ შესაძლებლობისთვის. საინტერესოა რა შეკითხვები ექნებათ? თქვენთან ჩვენს მსმენელებს საინტერესოა თქვენი პოზიცია, თქვენი მოსაზრებები სხვადასხვა საკითხთან მიმართებაში, თუმცა გადაცემის მთავარი სათქმელი მაინც იქნება ქალები თვითმმართველობაში. პირველ რიგში არ შემიძლია არ ჩაგეკითხოთ როგორია და რას ნიშნავს ქალი მაჟორიტარი. რთულია? მოგესალმებით, ქალბატონო ნინი. ძალიან დიდი მადლობა, მიყვარს თქვენი გადაცემა. დიდი მადლობა თქვენ და მსმენელს, ვინც ახლა გვიყურებს. რა თქმა უნდა, ქალისათვის ის რომ გამოვყეთ ახლა რთულია თვითმმართველობაში და ზოგადად პოლიტიკაში ყოფნა, რა თქმა უნდა, არის ეს რთული, არა შეიძლება თქვათ, მაგრამ არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა. არის პასუხისმგებლობა თითეული საკუთარის წინაშე და თითეული ამ მრჩევლის წინაშე, ვინც ჩვენ მხარი დაგვეჭერა და მოგცა მანდატი იმისათვის, რომ ყოფილიყავი პირადად მე თვითმმართველობის მე-6 მოწვევის საკრებულოში. რაც შეეხება თბილისის საკრებულოს, მინდა გითხრათ, რომ ამჟამად ჩვენ მე-6 მოწვევის საკრებულოში წარმოდგენილი 12 ქალბატონი, 50 დეპუტატი ვართ სულ. აქედან 9 არის უმრავლესობის წარმომადგენელი და 3 ქალბატონი არის ოპოზიციური პარტიებიდან. რა თქმა უნდა, ჩვენ ქალებთან მიმართებაში ერთიანი ხედვა, ერთიანი სოლიდარობა გაგვაჩნია იმ საკითხებთან დაკავშირებით, ზოგადად რაც ქალს შეეხება და მიმაჩნია, რომ ის პასუხისმგებლობა, რომელიც ამ შემთხვევაში თვითმმართველობის მაჟორიტარდებოდა და თუნდაც რიგით წევრზე იყოს გათვლილი, არის დიდი პასუხისმგებლობა და თითოეულმა ჩვენთაგანმა ეს ძალიან დიდი რუდუნებით უნდა შევასრულოთ. არის რამდენიმე საკითხი, რომელიც აუცილებლად უნდა განვიხილოთ, თუმცა მოდი დავიწყოთ მაინც მაჟორიტარული სისტემით, თქვენი საქმიანობით საკრებულოში. რას გვეტყვით? მე გახლავართ მეორე მოწვევაში, უკვე მე-5 მოწვევაში ვიყავი ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე და პარალელურად ვიყავი ჩუღურეთის მაჟორიტარი დეპუტატი. ჩუღურეთის რაიონმა მომცა მანდატი იმისათვის, რომ შევსულიყავი თვითმმართველობაში, ხოლო მე-6 მოწვევის საკრებულოში გახლავართ სარევიზიო კომისიის. უნდა აღინიშნოს, რომ ეს რაიონი ერთ-ერთი ყველაზე მრავალრიცხოვანი ამომრჩევლით არის ამ პირობებში. მრავალრიცხოვანი და მრავალეროვანი რაიონია. მე მინდა გითხრათ, რომ მე ამირჩია დაახლოებით 60,000-მდე ამომრჩეველმა და ეს არის ძალიან მაღალი ციფრი, ლეგიტიმაცია და ჩემთვის ყველაზე მთავარი არის ის, რომ ფაქტორი პასუხისმგებლობა იმისა, რომ მეორეჯერ მენდო ჩუღურეთელმა მომრჩეველმა ვფიქრობ იმას, რომ მე კიდევ მეტად უნდა ვიმუშაო იმისათვის, რომ აი ეს მდობა, რომელიც მათმა გამომეცხადეს, მე გავამართლო. და ყველაზე მთავარი. თქვენ იცით, რომ ზოგადად ჩვენს სოციალურ მონაცემებში ქალები წარმოვადგენთ ზოგადად 60-65%-ს და რა თქმა უნდა მეტია ქალების აქტივობა. ყველაზე მთავარი რგოლი სახელმწიფოს იცით რომ არის ოჯახი და დანარჩენი ყველაფერი არის ზედნაშენი და ოჯახის მთავარი რგოლი მამაკაცთან ერთად არის დედა. ჩემთან მიღებაზე უფრო აქტიურად მოდიან ქალბატონები. რა თქმა უნდა მამაკაცებიც დადიან ჩვენთან, მაგრამ 4 შაბათობით ყოველთვის ჩემი ოფისი გახლავთ ტურგენევის 5 ნომერში ჩუღურეთის რაიონში და ყოველთვის მოქალაქეთა მიღების დღეს ჩვენთან იკრიბებიან ეს მოსახლეობა, სადაც დაახლოებით 50-დან 65 ადამიანამდე ყველა მიღებაზე მოდიან ჩვენთან მოქალაქეები. ეს კვირაში ერთი დღე გამოყოფილი მოქალაქეებისთვის. ჩვენ ამავდროულად გვაქვს მიღება თავისთავად ცხადია თბილისის საკრებულოში და ყველაზე მთავარი, მე აქ არ ველოდები მხოლოდ მათ. ჩვენ მივდივართ მათთან, ჩვენ გვაქვს მოსახლეობასთან შეხვედრები და მე შემიძლია რამდენიმე პროექტი გითხრათ. მაგალითად, ჩვენ დავნერგეთ წლების წინ, რომ შეხვედრები ჩაიზე, სადაც მივდივართ და ოჯახებში ვიკრიბებით მოქალაქეებთან ერთად, სადაც მოდიან ქალბატონებს და ბატონებიც და იმ უბნის პრობლემებს მესაუბრებიან, იმ უბანშიც რა ხდება, რა სასიკეთო ცვლილებები შეიძლება
შეიძლება გავაკეთოთ, ვის დავეხმაროთ, რა პრობლემია და როგორ მოხდეს ამ პრობლემების გადაჭრა. ყველაზე მთავარი, რა თქმა უნდა, ეხლა სადაც რაიონში 100,000 კაცი ცხოვრობს, ძნელია ყველას ამისვლა, ყველას მოსვლა თქვენთან. ამიტომ მე გადავწყვიტე გამეკეთებინა წარმომადგენლობაში სათათბირო. ეს სათათბირო არის ყველა სოციალური ფენის წარმომადგენელი მონაწილეობს სათათბიროში და სისტემატურად ჩვენ ხვდებით ერთმანეთს და ურთიერთ ანგარიშ ვაბარებთ მოსახლეობას, რა გავაკეთოთ, როგორ გავაკეთოთ, რა გავითვალისწინოთ, რა იყოს პრიორიტეტი ჩვენს ბიუჯეტში და ასე შემდეგ. მაგალითად 2018 წლის ბიუჯეტი თავიდან ბოლომდე მოსახლეობის მიერ მოტანილი და მოსული ინფორმაციის საფუძველზე დავგეგმეთ. რა კონკრეტულად, რომელი ქუჩა გამეკეთებინა, რომელი სტადიონი გამეკეთებინა, რა გავაკეთოთ, რა შევარემონტოთ და ასე შემდეგ. ასე რომ საზოგადოების მთავარი ჩართულობა არის ჩვენი მთავარი პრიორიტეტი და თუ შეიძლება ითქვას შედეგი, რომელიც ჩვენ ამ წუთას გაგვაჩნია ჩუღურეთის რაიონში, ეს არის ორიენტაცია ზუსტად ის, რომ მე პირადად ვფიქრობ ძალიან ახლოს ვარ ჩემს ამომრჩეველთან. ძალიან კარგი, მოდით მოვუსმინოთ მსმენელს და განვაგრძოთ საუბარი მთავარ პრობლემებზე და გამოწვევებზე, რომელიც ზოგადად არა მხოლოდ თქვენი, ზოგადად მოქალაქეებისთვის არის ძალიან მტკივნეული. საღამოშიდაობისა, მოგესალმებით. მოგესალმებით, გესმით ჩემი ხმა, თქვენ ღია ეთერში ხართ. სამწუხაროდ გვიან მიდის როგორ ჩანს ზარი ჩვენს მსმენელთან, გესმით ჩემი ხმა. სამწუხაროდ გავიყვანთ მსმენელს ეთერიდან 292 11 88 292 11 89 გისმენთ ქალბატონი, ერთი ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი თემა მინდა დავამატოთ. დაახლოებით ერთი რამოდენიმე წლის უკან ჩვენ მოგმართა დედებმა. და დაახლოებით იყო ეს დედები 150-მდე. და დედები ითხოვდნენ, რომ 9 ძმის ქუჩა არსებობს ჩუღურეთის რაიონში, სადაც ინფრასტრუქტურული ობიექტების ნაკლებობას განიცდის და ოპტიმიზაციის შედეგად დახურული იქნა საჯარო სკოლა. მე თუ შეიძლება ითქვას ჩავიცვი რკინის ქალამნები და აბსოლუტურად ყველა სტრუქტურის ხელმძღვანელს, ვისაც ეხებოდა და შეიძლებოდა რომ ეს პრობლემა მოეგვარებინა, ყველა კართან მივდიოდი. და შედეგიც მივიღეთ, რომ წელს დაიწყო ამ სკოლის განახლებული ჯერ დემონტაჟი გავაკეთეთ არსებული სკოლის და წელს დაიწყო 450 ბავშვი ახალი სკოლის მშენებლობა. და არის ძალიან დიდი სიხარული იმისათვის, რომ დედებს უხდებოდათ ორი ტრანსპორტის გამოცვლა და ბებიებს, რა თქმა უნდა, და ყველაზე მთავარი, დედას რომელსაც მოყავდა სკოლაში 10 კილომეტრის რადიუსით მიმდებარე ტერიტორიაზე სკოლა არ არსებობდა და ჩვენ შევძელით, რომ ეს სკოლა ჩვენ გავაკეთებინა და პლუს მას. მე მინდა გითხრათ, რომ რაიონის სიძველიდან გამომდინარე ძალიან წირი იყო საბავშვო ბაღების არსებული მდგომარეობა, რომელიც ძალიან პრობლემური საკითხია. ძალიან პრობლემური და ჩვენ შარშან ახალი საბავშვო ბაღი ავაშენეთ და ეს რა თქმა უნდა მერის ხელშეწყობით წელს მიმდინარეობს ახალი საბავშვო ბაღის მშენებლობა და კიდევ მიმდინარეობს ორი ახალი პროექტის დამუშავება. ასე რომ ეტაპობრივად ეს საკითხები, რომელიც განსაკუთრებით თავისთავად ხედია დედასაც ეხება და მამასაც ეხება, მაგრამ ეს მნიშვნელოვანი სოციალური საკითხები, რომელიც მოითხოვს ჩვენი მუშაობის პირობებში, რომ მათთვის ხელსაყრელი პირობები იქნას დედებისათვის გაუმჯობესებელი, ყველანაირად ვთქვით, რომ მათი მდგომარეობა იყოს უფრო უკეთესი ვიდრე დღეს. კი ბატონო, ორი მსმენელია ხაზზე, მოვისმინოთ მოსაზრება. მათი საღამომშვიდობის მოგესალმებით. საღამომშვიდობის. გისმენთ ყურადღებით. როგორ აფასებთ ქალი პოლიტიკოსების საქმიანობას და თუ გაქვთ კონკრეტული შეკითხვა ქალბატონ რიმასთან გისმენთ. დიახ, ასეთი შეკითხვა მაქვს ქალბატონ რიმასთან. პირველ რიგში მადლობა მინდა მოუხადო იმისათვის, რომ თუ შეიძლება რადიო მიმღებს ჩაუწიეთ, ხარვეზია ეთერში და დრო უკვე კარგება. უხეშად რომ ვთქვათ, გისმენთ. ეხლა ისმის? კი ბატონო, თუ შეიძლება რადიო მიმღებს დაუწიეთ, თქვენ ყურმილში გაიგებთ ჩვენს ხმას. დიახ, გისმენთ. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა მოუხადო ქალბატონ რიმას იმისათვის, რომ ასეთი აქტიური მაჟორიტარია და ჩუღურეთისთვის მართლაც ძალიან ბევრი რამ გააკეთა და დარწმუნებული ვარ, კიდევ ძალიან ბევრ რამის გააკეთებს და ასეთი კითხვა მექნება მასთან. წინამძღვრიშვილის პირველი ნომერი არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, სადაც საჭიროა რომ ინფრასტრუქტურა იქ ცოტა უფრო ყურადღებით და ზედმიწევნით კარგად კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია და მაინტერესებს როდის მოხდება ამ ძეგლის აღდგენა. კი ბატონო, მადლობა ამ შეკითხვისთვის ქალბატონო. ქალბატონო, თუ შეიძლება მეორე მსმენელსაც მოვუსმინოთ და გავცეთ შემდგომ პასუხი თითქოს რომ არ შევაყოვნოთ. საღამომშვიდობის გისმენთ. საღამომშვიდობისა, სამწუხაროდ გაითიშა კონტაქტი.
წინამძღვრიშვილის პირველი ნომერი. ძალიან მადლობა ქალბატონო ამ შეკითხვისათვის. ყველაზე მნიშვნელოვანი ჩუღურეთის რაიონისათვის არის ინფრასტრუქტურული მდგომარეობა, იმიტომ რომ სახლებით თვითონ რაიონი ძალიან ძველია და სახლები გვხვდება საუკუნე ნახევრიანი, 2 საუკუნის მქონე ისტორიის და მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანია ქალბატონო ნინი, რომ გვაქვს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები და ზოგადად 545 კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი ითხოვს გამაგრება შეკეთებას. წინამძღვრიშვილის ნომერი პირველი არის ის სახლი, სადაც მიმდებარე არის ვორონცოვის მოედანი, სადაც ჩვენ განვაახლეთ აღმაშენებლის მოედანი. მე მინდა გითხრათ, რომ შარშან ჩვენ შევძელით, როცა 74 ოჯახი ცხოვრობს, თუ არ ვცდები ქალბატონო ამ სახლში და შარშან შევძელით ჩვენ ის, რომ თბილისის განვითარების ფონდთან მიმართებაში და გავაკეთეთ ის, რომ სახლი არის კულტურული მემკვიდრეობის და გავაკეთეთ პროექტირება და ახლობით ამ პროექტზე 180,000 ლარამდე დაიხარჯა. და ვფიქრობდით, რომ ეს პროექტი, რადგან პროექტი მზად იყო, ეს სახლი წელს ჩასულიყო 2018 წლის ბიუჯეტში. მაგრამ ქალაქში რადგან მიმდინარეობს ძალზედ მნიშვნელოვანი მასიური პროექტების, მაგალითად როგორიცაა შალი ხიდის, ორბელიანის მოედნის, მირზა შაპის და აი ასეთი მნიშვნელოვანი პროექტების გაკეთება, ინდივიდუალურ სახლებთან დაკავშირებით ასეთი პირობა გავაკეთეთ და ასეთ რამ მოვიფიქრეთ, რომ 2018 წლის ტენდერების შედეგად მიღებული ეკონომიით ჩვენ დავიწყებთ აუცილებლად წლის მეორე ნახევრიდან, ანუ გაზაფხულიდან ამ სახლის გამაგრების ნაწილობრივ ნაწილს, ხოლო 2019 წელში ჩადებული იქნება მისი მთლიანად აღდგენა რეაბილიტაცია. რა თქმა უნდა, მე მინდა რომ ყველა სახლი ერთდროულად და ერთად იქნას გაკეთებული, მაგრამ ჩვენი არსებული 861 მილიონი, რომელიც ქალაქის ბიუჯეტია, ზოგადად თბილისში 2000-მდე კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია და ის არსებული რესურსი, რომელიც ბიუჯეტს გააჩნია, ვერ იძლევა იმის საშუალებას, რომ ყველა სახლი იქნას ამ წელში გაკეთებული. ასე რომ თემას ვიცნობთ, პრობლემა ჩვენთვის ნაცნობია და გვაქვს მზაობა იმისათვის, რომ აუცილებლად ეს პროცესი წელს დავიწყოთ. კავტორიმა, მოდი თუ შეიძლება ჩაგიკითხებით კლავინდებურად ქალი პოლიტიკოსის ურთიერთმიმართებასთან დაკავშირებით. როგორია საინტერესო მოსახლეობის თქვა დამოკიდებულება ამ შემთხვევაში? პოლიტიკოსის ნდობის მარჟა რამხელა ჩვენ ზოგადად ვიცით. სხვადასხვა გამოკვლევა ამას ცხადყოფს. როგორია ქალი პოლიტიკოსისადმი დამოკიდებულება საზოგადოების? თქვენ აღნიშნეთ, რომ 60,000-მა მაცხოვრებელმა გამოგიცხადათ ნდობა. ასე საინტერესო ხომ არ გაქვთ შემთხვევით მოიცემი, რამდენი ქალი შეიძლება ყოფილიყო აქედან? რა თქმა უნდა, ჩემი მთავარი ამოცანა და ზოგადად მინდა გითხრათ, რომ ქალს ვინ ირჩევს? უფრო უხშირესად მამაკაცები თუ უხშირესად ქალები? ქალები იგებენ, ზოგადად ქალბატონო ნინი, უფრო მეტი ქალი მონაწილეობს არჩევნებში და სტატისტიკურად და უფრო მეტი ქალი მუშაობს არჩევნებთან მიმართებაში, ეს ზოგადად ცნობილია, ეს ზოგადად სოფლიოში მამაკაცები იმარჯვებენ ფაქტის სახეზეა ამ შემთხვევაში. რა თქმა უნდა, მამაკაცებიც იმარჯვებენ, მაგრამ დღეს ამ საკითხთან დაკავშირებით დაწყებული აქტიობა, რომ მეტი ქალი იყოს პოლიტიკაში. რატომ უნდა იყოს მეტი ქალი პოლიტიკაში? მე ვფიქრობ, რომ ქალები უფრო ფრთხილი არიან. ქალები უფრო მეტად და უკეთესად აკეთებენ გადაწყვეტილებების მიღების დროს გადაწყვეტილებას და მე ვფიქრობ, მამაკაცებს ალბათ არ ეწყინება, რომ ქალები უფრო მეტი პასუხისმგებლობით უდგებით საკითხების გადაწყვეტას, უფრო მეტი გულით უდგებით საკითხების გადაწყვეტას და უფრო მეტად მიგვაქვს გულთან ის პრობლემები, რომელიც ჩვენ მოსახლეობას აწუხებს. ეხლა მე როგორც ქალი და დედა, ჩემთან მოდის მრავალშვილიანი დედა, ან მარტოხელა პენსიონერი და ის მეუბნება საკუთარი პრობლემის შესახებ. რა თქმა უნდა, მამაკაცებიც ამას ეკიდებიან მთელი პასუხისმგებლობით, მაგრამ მე ვფიქრობ, მე უფრო მეტად ვინდომებ ამისათვის, რომ უფრო უკეთესად გავაკეთო ეს საქმე და ვფიქრობ, ეს მეტნაკლებად გამოგვდის. საინტერესოა, ასევე ვთქვათ, დაახლოებით რამდენია თქვენი რაიონის ბიუჯეტი და დაახლოებით რამდენი შეიძლება იყოს გახარჯული ქალების მიმართ სხვადასხვა ტიპის პროექტებში ჩართულობისკენ? ზოგადად ერთი რამ მინდა, რომ ჩვენი რაიონის ბიუჯეტი არის 15 მილიონამდე. ეს ბევრია თუ ცოტა? რა თქმა უნდა, ეს ცოტა. რა თქმა უნდა, ეს ცოტა და მე მინდა ერთი რამ გითხრათ, რომ მაქვს ასეთი იდეა და პროექტი, რომ გავაკეთო ორი რაღაცა ჩუღურეთის რაიონში ამ ეტაპზე ავაშენო სოციალური სახლი. და რა თქმა უნდა, ამას ბიუჯეტის საშუალებით, დიახ, ამას ბიუჯეტის საშუალებით მე რა თქმა უნდა ვერ გავაკეთებ, ვერ შევძლებ, იმიტომ რომ ბიუჯეტს ამის საშუალება არ გააჩნია და ვეძებ სპონსორს. ეს არის პროექტი, სადაც ტიპიურად იქნება ზუსტად სოციალურად დაუცველი მოსახლეობისათვის. ეს იქნება მრავალშვილიანი დედებისათვის. ეს იქნება მარტოხელა პენსიონერებისათვის. ეს იქნება იმ დედებისათვის,
იმისათვის, ვისაც ყავს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე შვილი, მაგრამ ვერ აკეთებს თავის საკუთარი პიროვნების რეალიზებას, იმიტომ რომ ამ შვილის დამტოვებელი არავინ არ გააჩნია მას ოჯახში და მას შეიძლება რომ ამ სახლში მოიყვანოს თავისი შვილი, დატოვოს და თვითონ რეალიზებას, საკუთარ პიროვნებას გაუწიოს, გააკეთოს, გამოიმუშაოს, ხელფასი მიიღოს, იმუშაოს და შემდეგ ის ყველაფერი თავის შვილს დაუბრუნოს. ამ ტიპის კატეგორიის სახლი იქნება ეს და ფიქრობ რომ ეს არის ის პროექტი, რომელიც ევროპაში ძალიან გამოცდილი პროექტია და ჩვენს ქვეყანას ძალიან გამოადგება. და მეორე, მინდა შექმნა ფონდი, სადაც ამ ფონდს ზოგადად დავარქვა სახელი ერთმანეთისათვის და ზუსტად ერთმანეთს დავეხმაროთ, ერთმანეთს გაუწიოთ გვერდში დგომა და დახმარება. ძალიან ბევრჯერ როცა დავდივარ მოსახლეობაში, მივდივარ მარტოხელა პენსიონერთან და არ აქვს შუქი ანთებული ზოგავს. დაბალზე აქვს ძალიან ღუმელი ჩაწეული და ზუსტად აი ასეთი კატეგორიის ადამიანებს, რომლებიც არიან პენსიონერები, რომლებიც ძალიან დიდი შრომითი კვალი დატოვეს ჩვენს ქვეყანაში, თუნდაც ჩემი გაზრდისთვის, ჩვენი საზოგადოების თანადგომისათვის, მაგრამ მას დღეს საზოგადოების მეტი თანადგომა სჭირდება. მე ვფიქრობ, ჩემ გუნდს შესწევს უნარი, რომ ასეთი ადამიანების დაუდგეს გვერდში და ამ ფონდში თანამონაწილეობა მიიღონ იმისათვის, რომ დღეს ამ ადამიანებმა არ იხსნონ, რომ ისინი მარტონი არიან. კი ბატონო, მსმენელია ჩვენთან ხაზი საღამშვიდობისა გისმენთ. გამარჯობათ. მოგესალმებით. როგორ აფასებთ ქალი პოლიტიკოსების საქმიანობას? როგორია თქვენი დამოკიდებულება? ვუსმენთ ქალბატონ რიმას გამოსვლას და მინდა ჩემი აზრი გამოვხატო. გისმენთ ყურადღებით. თუ ყველა მასეთი იქნება ძალიან მივესალმებით. მაგრამ აი უკაცრავად შეურაცხყოფა არ მინდა მივაკანო, მაგრამ ვიღაცა ლევან ხაბეიშვილი, რით არის უკეთესი ყველაზე უარეს ქალ პოლიტიკოსი. რას ნიშნავს უარესი ქალი პოლიტიკოსი? თუ მართლა მასეთები იქნება. ბატონო ბოდიშ ბოლოს სიტყვა ვერ გავიგე, რა თქვით? აი მასეთი ქალბატონების გვერდით ვართ, თუ ყველა მასეთები იქნებიან პოლიტიკაში. მასეთი ქალბატონები, ღირსეულები, საღათმოაზროვნეები, პატრიოტები, მეოჯახეები და კეთილსინდისიერი. მადლობა ძალიან. არ ვიცნობ, მაგრამ 5 წუთის სმენისას შეგიძლია დასკვნა გამოიტანო ადამიანი ვინ არის და დიდი მადლობა ბატონო. კარგად ზანდებოდა წარმატებას გისურვებთ. მადლობა დაკავშირებისთვის. გვიკავშირდებიან კიდევ არ გვაქვს დრო. სულ რამდენიმე წუთში მოკლე სარეკლამო ჭრის შემდეგ განვახლებთ ეთერს და კვლავ დავუბრუნდებით თემას ქალები თვითმმართველობაში. თბილისის საკრებულოს დეპუტატი რიმა ბერაძე სტუმრობს დღეს. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. 292 11 88 292 11 99 ვუსმენთ ერთმანეთს. საღამშვიდობის მოგესალმებით კიდევ ერთხელ ეთერში განვაგრძობთ მუშაობას თემით ქალები თვითმმართველობაში. დღეს თბილისის საკრებულოს დეპუტატი, ქართული ოცნების ჭუღურეთის მაჟორიტარი დეპუტატი თბილისის საკრებულოში რიმა ბერაძე სტუმრობს. საღამშვიდობისა კიდევ ერთხელ ქალბატონ რიმა, კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. ჩვენს მსმენელს შევახსენებ, რომ თბილისის მე-6 მოწვევის საკრებულოში არის 12 ქალი, მათგან 9 უმრავლესობის სამგი უმცირესობის დეპუტატია და საინტერესოა თქვენი მოსაზრება, როგორ აფასებთ ქალი პოლიტიკოსების საქმიანობას. 292 11 88 292 11 ღია ეთერისთვის განკუთვნილი ტელეფონის ნომრები გახლავთ უსმენელია ხაზზე. მოდით ნუ შევაყოვნებთ და მოვუსმინოთ მას. მოგესალმებით. მოგესალმებით. საღამშვიდობისა. როგორ აფასებთ ქალი პოლიტიკოსების საქმიანობას? რა თქმა უნდა, დადებითად ვაფასებ, მით უმეტეს მიუხედავად იმისა, თუ რაც შეიძლება ბევრი თუ გვეყოლება ქალბატონ რიმასნაირი პოლიტიკოსები და მიხარია, რომ მომეცა ქალბატონ რიმას, რომ გადაუხადო. დიდი მადლობა ეთერის საშუალებით. მე ცხადმის ქუჩაზე ქალბატონი ვარ, რომელსაც მოსვლის დღიდანვე ჩვენ დაგვკვირდა ქალბატონმა რიმამ, რომ ეს მესამე სკოლა აშენდებოდა. წინა ხელისუფლების დროს ემსხვერპლა ეს სკოლა და დაანგრია წინა ხელისუფლებამ. ჩვენ დავკვირდა მოსახლეობას, რომ აგვიშენებდა სკოლას და სკოლის შენებლობა დაიწყო და მთელი უბნის სახელით ვუხდით დიდ მადლობას ამ სიკეთისთვის. ძალიან წვალობდა ბავშვები, 2 ტრანსპორტის გამოცვლა უწევდათ, რომ ჩასულიყვნენ ქვემოთ სხვადასხვა სკოლაში. დიდ მადლობას გიხდით ქალბატონ რიმა და უფასთხოვ, რომ დიდხანს მოგეცეთ თქვენ ამსეთი სიკეთის კეთების საშუალება. უღრმესი მადლობა დაკავშირებისთვის ქალბატონ რიმა. ალბათ სასიამოვნოა ყველაზე მეტად, როდესაც სწორედ ასეთი ტიპის ზარებს ისმენ დღე ეთერში.
თუ გნებავთ გავცეთ პასუხი და შემდგომ განვაგრძოთ თემაზე საუბარი. ძალიან დიდი მადლობა ამ შეფასებისათვის. ეს არის ჩემთვის კიდევ დიდი სტიმული და პასუხისმგებლობა იმისა, რომ მე უფრო მეტი სასიკეთო საქმე გავუკეთო მათ. თუმცა მიუხედავად უკვე შესრულებული საქმეებისა, დადებული შედეგებისა, რა არის ყველაზე მეტად პრობლემური საკითხები, რა არის ის მთავარი გამოწვევები, რა არის ის საკითხები, რომლითაც მოგმართავენ, მაგრამ გარკვეული პირობების, გარკვეული პრობლემების გათვალისწინებით თქვენ მასზე ვერ იღებთ ვალდებულებას. კი ბატონო, მე მინდა გითხრათ ერთი რამ, რომ ზოგადად ჩვენთან ქვეყანაში იცით, რომ თქვენთან სოციალური ფონი არის ძალიან დაბალი, განსაკუთრებით ჩემს რაიონში, მიუხედავად იმისა, რომ ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის 32 პროგრამა არსებობს და ბიუჯეტის თითქმის 1/4 ხმარდება სოციალურ პროგრამებს, მაინც ამ კუთხით ჩვენ მოსახლეობას აქვს პრობლემები, იმიტომ რომ იცით დასაქმების პრობლემა ჩვენს ქვეყანაში და ზოგადად თბილისში არის ძალიან მძიმე. მიუხედავად იმისა, რომ ყავს ძალიან ნიჭიერი, კარგი ახალგაზრდები, მაგრამ შესაბამისად ქვეყანაში არსებული სიტუაცია მაქსიმალურად დასაქმების საშუალებას, სადაც 5% ჩვენი ეკონომიკური ზრდა, ქვეყანაში ზოგადად არსებობს მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობა, მაგრამ პრობლემა მაინც არსებობს და ამდენად მინდა გითხრათ, რომ ეს პრობლემა გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ადამიანებს კიდევ და კიდევ მეტი დახმარება სჭირდებათ. კერძოდ რაში გამოიხატება ეს დახმარება, როცა მოქალაქე მოგმართავს, თქვა არ არის პენსიონერი და არ არის სოციალურად დაუცველი, მაგრამ მას სჭირდება აუცილებლად წამალი. თქვა და გამგეობა გარკვეული დოზით ყველა სიტუაციაში მას ეხმარება, თუ კი მას დახმარება სჭირდება, მაგრამ რადგან მოქალაქე არ მუშაობს, მას ვერ უსწრებს ჩვენ ამ დახმარებას ის რაც მას სჭირდება. ჩვენ გვაქვს საყოველთაო დაზღვევა და ასე შემდეგ. ბევრი დადებითი პოზიციები, მაგრამ პრობლემა მაინც არის პრობლემად. იმიტომ რომ ადამიანებს დღეს უფრო მეტი დახმარება სჭირდება. რაც შეეხება ჩვენი ბატონი კახის მოსვლის შემდეგ განისაზღვრა არჩევნების წინა პერიოდში 7 ძირითადი მიმართულება და ამ მიმართულებთან მიმართებაში ერთ-ერთი ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი მიმართულება იყო ტრანსპორტის გაუმჯობესება ზოგადად ჩვენს ქალაქში და დაქალაქში და მე მინდა გითხრათ რომ კიდევ 100 ავტობუსი სადაც აი ზუსტად რამდენიმე დღის უკან ჩვენ გავაკეთეთ საკრებულოს ხდომაზე ბიუჯეტის ცვლილება სადაც მოხდა ის რომ 31 მილიონი მიემართება ზოგადად 100 ახალი ავტობუსის შესაძლებლად ეს იქნება კიდევ მორგებული ჩვენ საზოგადოებაზე და მოსახლეობაზე მე მინდა გითხრათ რომ ზუსტად აი მეტროში არსებული ფაქტი რომელიც მოხდა სულ რამდენიმე დღის უკან ჩვენი თანამოქალაქეები დაშავდნენ რამდენიმე მეტროსადგურის შეკეთებას მოითხოვს რეაბილიტაციას მოითხოვს ასე რომ ამისთვის ყველაფრისათვის არის ძალიან მეტი უფრო ეკონომიური მდგომარეობა გაუმჯობესებული რომ ჩვენს მოსახლეობას ის დანაპირები რომელიც ჩვენ წინა საარჩევნოდ დავპირდით აუცილებლად შევსრულოთ მინდა გითხრათ ისიც რომ რაიონში არსებული ინფრასტრუქტურა ვერ გვაძლევს დღევანდელი ბიუჯეტი იმის საშუალებას რომ ყველა დაზიანებული სიძველისაგან დაზიანებული სახლი ჩვენ შევაკეთოთ მიუხედავად იმისა რომ ჩვენ ბინეთმა საკუთრ ამხანაგობის წესში შევიტანეთ ცვლილებები ეს უფრო იმისათვის რომ მოსახლეობაზე იყოს უფრო მორგებული მაინც ის რაოდენობა თანხის ის არსებული ბიუჯეტი ჩემი რაიონიდან 3 მილიონზე მეტი თანხა მიემართება ბინეთმა საკუთრ ამხანაგობისაგან მაგრამ საკმარისი არ არის რადგან უფრო მეტი პროექტი მოითხოვს გვერდში დგომას და განახლებას და თანადგომას ეს არის ჩვენი პრობლემები ზოგადად ძირითადად რაც ჩემს რაიონში გამოიკვეთება მაგრამ ერთი რამ მინდა გითხრათ რომ აბსოლუტურად ის ვისაც რა საჭიროება სჭირდება არსებული ვითარებიდან გამომდინარე ყველა მოქალაქეს თითქმის ვცდილობთ დაუდგეთ მხარში თუ ეკონომიური დახმარება ვერ მოხერხდება მორალურად ზნეობრივად ჩვენ ვართ მათ გვერდით რადგან ადამიანმა არ იხსნოს რომ ის მარტო კონტრიმა აუცილებლად უნდა გითხოთ უბრალოდ არ შემიძლია არ ჩაგეკითხოთ თქვენ ისაუბრეთ მომართვიანობაზე აუდიტორიის სიმრავლეზე და თქვენ ახსენეთ რომ საკმაოდ მძიმეა სოციალური ფონი დღეს არა მარტო თქვენი უბნის მაცხოვრებლებისთვის არამედ ზოგადად ქვეყნისთვის რამდენიმე წლის წინ ძალიან გახმაურებული იყო და ხშირად საუბრობდნენ თემაზე ვთქვათ ლარი და 18 თეთრი დღიურ სარგოზე რას ფიქრობთ დღეს ამასთან დაკავშირებით თქვენ გიწევთ ძალიან ბევრ ადამიანთან შეხება შეიცვალა თქვენი შეხედულებები შეხედულება არც მაშინ არ ყოფილა სხვანაირი უბრალოდ იყო მაშინ ინტერპრეტაცია გაკეთებული სხვანაირად დიახ მე ახლა კიდევ დამატებით განმარტა როცა ჟურნალისტი მეკითხებოდა რომ რამდენია დღეს დღიური ფასი ერთი ადამიანის კვების რა თქმა უნდა ჩემი პასუხი იყო ის რაც იყო დაშვებული ტენდერის მიერ და იქვე მეკითხებოდნენ რომ თქვა კმაყოფილი ხართ თუ არა თქვენ მატერიალურ-ტექნიკური და ინფრასტრუქტურული ობიექტის რომელსაც სადაც ხორციელდება ეს პროექტი რა თქმა უნდა მეუთხარი პასუხი და შემდეგ მოხდა ის რაც მოხდა თქვენ რადგან ეს კითხვა მე დამისვით ძალიან დიდი მადლობა ამისათვის ხშირად დომინირებს ეს ფრაზა თქვენ გახსოვთ ალბათ რუსთავი 2-ზე სადაც მოხდა ამის გაჟღერება მე ვიყავი ბატონი გიორგი გაბონია თეთრში სადაც თავიდან ბოლომდე აიხსნა ის ფაქტორი რომ მსგავსი რამ ის რომ თქვა ლარი და 18 საკმარისი ერთი ადამიანის კვებისათვის ზოგადად დღიურად ეს
ეს ნამდვილად ნათქვამი არ ყოფილა. მე ერთი რამ მინდა გითხრათ, რომ ამ კუთხით მერიიდან 17 მილიონი ლარი იხარჯება. მე ზოგადად როგორც მოქალაქე ქალი დედა ვისურვებდი, რომ საერთოდ არ იყოს უფასო სასადილოები, ცხელი სადილე, რომელსაც ქვია ჩვენთან დედაქალაქში, ისე იყოს ეკონომიკა მოწყებული, რომ ჩვენ თანამოქალაქეებს არ სჭირდებოდეს უფასო სასადილოში მისვლა. მე მინდა მოვესწრო ამ დღეს, რომ ამ ქვეყანაში ეკონომიური პოლიტიკა ისე იქნება განხორციელებული. დიახ, მაგრამ ერთი რამ მინდა იცოდეთ, რომ თითეული თეთრი მე გახლავართ სარევიზიო კომისიის თავმჯდომარე. თითეული ერთი ლარი, რომელიც არის ბიუჯეტში გამოყოფილი თითოეულ მოქალაქეზე, მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ის იყოს დახარჯული მიზნობრივად, ხარისხიანად და უკეთესად ამ ადამიანებისათვის იყოს პირობები უფრო გაუმჯობესებული. და ყველაზე მთავარი, მე მინდა თქვენ დაინტერესდეთ და მიხვიდეთ არსებულ უფასო სასადილოებში, სადაც მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ მატერიალურ-ტექნიკური ბაზა, ხარისხი, კონტროლი იქნას მაქსიმალურად გაუმჯობესებული. დიდი მადლობა, მსმენელია ხაზის აღმშვიდობის მოგესალმებით. საღამშვიდობისა, თქვენ ეთერში ხართ. ალო. გესმით ჩემი ხმა, გესმით? დიახ, მესმის, მოგესალმებით. საღამშვიდობის. მოგესალმებით, ქალბატონიმას მივესალმები და მინდა ნამდვილად წარმატებები უსურვო. მე აქვს ერთი კითხვა ფიროსმანის ქუჩასთან დაკავშირებით, ქალბატონი რიმას ზრუნვა ნამდვილად ეთყობა ჩუღურეთის რაიონში და ძალიან საჭირო საკითხია ფიროსმანის ქუჩის პრობლემა და როდის იქნება ჩვენ ქუჩას, როდის ნამდვილად დაეთყობა თქვენი ხელი, გვაინტერესებს ქალბატონი. ფიროსმანის ქუჩის პრობლემები ქალბატონი რიმა. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ამ კითხვისათვის. ჩემი ჩუღურეთის რაიონში მოსვლის დღიდან ჩემთვის მთავარი პრიორიტეტი იყო ის, რომ თქვათ მოწესრიგებული იყო ინფრასტრუქტურა და კარგად არის მოსახლეობისათვის ცნობილი, რომ ზუსტადად ჩვენი ინტერესით, ჩვენი აქტივობით განახლდა განახლებული აღმაშენებელი, სადაც 45 სახლს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლს ჩვენ დაუბრუნეთ იერსახე, მივიღეთ ახალი აღმაშენებელი, მივიღეთ ძალიან ბევრი ტურისტი, მოსახლეობას გაუმჯობესეთ თავიანთი პირობები და ზოგადად ეს ქუჩა გახდა სახეს ზოგადად ძველი თბილისის, ზოგადად დედაქალაქის. ჩემთვის ყველაზე მთავარი და პრიორიტეტი იყო ფიროსმანის ქუჩის კეთილმოწყობა, რადგან იცით, რომ სოფლიოში მნიშვნელოვანი, ყველაზე მნიშვნელოვანი თუ შეიძლება ასე ითქვას, ჩვენთვის ქართველებისათვის ამ ქუჩაზე არსებობს ნიკო ფიროსმანის სოფლიოში ყველაზე პატარა მუზეუმის, რომელიც 6 კვადრატულ მეტრ ფართობზე იყო განთავსებული და შემდეგ უბრალოდ რაღაც გარკვეული ერთი ოთახი მიემატა და ესეთი მუზეუმი არსებობს ამ ქუჩაზე და ყველაზე მნიშვნელოვანი იყო, რომ იქ არსებული მდგომარეობა, სადაც 50-მდე სახლი მოითხოვს განახლებას, მიწისძვრის შედეგად, სადაც 20 წლის უკან მოხდა თბილ დედაქალაქში მიწისძვრა, იმის შემდეგ ამ ქუჩაზე არაფერი არ გაკეთებულა და ასე ათეულობით ადამიანი დღეს გაყვანილი არის, უკვე 2 ათეული წელია ბინის ქირით და ბიუჯეტი იხდის ამ ადამიანების ბინადრობისათვის ბინის ქირას. და მე მინდა გითხრათ, რომ ჩემი ყველაზე მნიშვნელოვანი თემა იყო, რომ როგორმე ამ ქუჩის ინფრასტრუქტურა ჩვენ მოგვეწესრიგებინა და მივახციეთ იმას, რომ ჩვენ შარშან ჩავატარეთ ძველი თბილისის გვერდში დგომით და თანადგომით გერგე მოხდა ამ ქუჩის გაანგარიშება და წელს ჩადებულია ფიროსმანის ქუჩის პროექტირებისათვის 1 მილიონი ლარი ბიუჯეტში და ვფიქრობთ, რომ წლის ბოლოს ჩვენ გვექნება ყველა ტიპიური პროექტი თუ როგორ უნდა მოხდეს ამ ქუჩის განაშენიანება, ხოლო მომავალ 19-20 წლებში გვინდა რომ დაიწყოს ამ ქუჩის რეაბილიტაცია, სადაც მივიღებთ ახალ თანამედროვე განახლებულ ფიროსმანის ქუჩას. ქალბატონიმ დაახლოებით 2020 წლისთვის არის შესაძლებელი ამ შედეგის მიღება თქვენი გათვლებით? ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ეს არ იყოს დროში გაწელილი, რადგან 2019 წელს ჩვენ გვექნება პროექტები, შესაძლებელია მოხდეს ამ პროექტების გაყიდვაც, მოხდეს აქ ის, რომ შემოვიდეს ინვესტორები, მოხდება დაინტერესება, რადგან გაანგარიშებული იქნება აბსოლუტურად ყველა წერტილი და ყველა სიტუაცია და ყველაზე მთავარი, რომ ჩვენი მთავარი ამოცანა, რომ იქ მაცხოვრებელ ადამიანებს გაუმჯობესოთ პირობები და ორიენტაცია ზუსტად აღებული გვაქვს იმაზე, რომ მათი კეთილდღეობა არის ჩვენთვის უმთავრესი. ქალბატონიმა, ვიდრე გადაცემას დავასრულებთ, მთავარ საკითხს დავუბრუნდეთ ქალები პოლიტიკაში, თვითმმართველობაში, ქალთა წარმომადგენლობა საკრებულოში. საინტერესოა მათი საქმიანობის სპეციფიკა, გენდერული თანასწორობის საბჭოს არსებობა. კი ბატონო, ძალიან კარგი შეკითხვა. წინამოწვევის საკრებულომ შეიმუშავა გენდერული პოლიტიკა, რომელსაც მომდევნო საკრებულო ღირსეულად აგრძელეს. შექმნით გენდერული თანასწორობის საბჭო 2016 წლის 1 ნოემბერი, თუ არ იყო მცდები. ამ საბჭოს შექმნის იდეის ინტერესი იყო, რა თქმა უნდა, თბილისის თვითმმართველობის ქალბატონები და ქალთა საინფორმაციო ცენტრი. მე მინდა აქვე დავაანონსო და მადლობა გადაუხადო ქალბატონ მაია რუსეცკის, რომელიც ჩვენთან სისტემატურად თანადგომით
და ფაქტურად ამ საკითხების გათვითცნობიერებით ძალიან მაღალ დონეზე ვაკეთებდით შეხვედრებს. დღეს შექმნილია საკოორდინაციო საბჭო, შექმნილი გვაქვს სამოქმედო გეგმა და ამ გეგმის მეშვეობით ვცდილობთ რომ უფრო გავაფართოვოთ ეს საკოორდინაციო საბჭო, გავაკეთოთ მეტი შეხვედრები, მეტად დავიმკვიდროთ გენდერული თანასწორობა, იმიტომ რომ დღეს საზოგადოებას გონია რომ გენდერი მხოლოდ არის ქალი და მამაკაცი, შეხედულება მასზე არის ძალიან სხვადასხვანაირი, ამიტომ ვფიქრობთ რომ ეს გენდერული საკოორდინაციო საბჭო ძალიან ბევრ საინტერესო პროექტს და საკითხს განახორციელებს და ყველაზე მთავარი მინდა გითხრათ რომ ერთ-ერთი ასეთი ძალიან საინტერესო ქალბატონი მარიკა დარჩიას მიერ ქალბატონი მარიკა გახლავთ საკრებულოს თბილისის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე დაიწყო შესანიშნავი პროექტის განხორციელება თბილისის ისტორიების საკრებულოდან ერთ-ერთი ასეთი შეხვედრა პროექტის პირველი დღე უკვე ჩვენ გქონდა სადაც მოსწავლეებს უმასპინძლებს და ამ პერიოდის განმავლობაში თვის დასაწყისის პირველი შაბათი 12 საათი ელოდება თბილისის საკრებულო ყველა დაინტერესებულ პირს სადაც სხვადასხვა მიმართულებით იქნება თბილისის ისტორიები გაცნობილი სხვადასხვა საზოგადო მოღვაწე ადამიანების მიერ. ძალიან საინტერესო წამოწყება უდავთ. რა ცვლიან ქალი პოლიტიკოსები ჩვენს რეალობაში და კომენტი ჩაგეკითხა ჩვენ ღეთერის დაწყებამდე საუბრობდით თქვენს დამოკიდებულებაზე ჯუღურეთის მაცხოვრებლების მიმართ. საინტერესოა ის რომ გარკვეულ ჯგუფებად ყოფს მათ და სწორედ სამიზნე აუდიტორიაზე გასვლით ცდილობთ ძირთადი პრობლემების ამოღებას. გეხმარებათ თქვენი უნარების რომ ხართ ქალბატონი სწორედ ამ მიმართულებით კომუნიკაციის დამყარებაში. ვფიქრობ რომ მეტია პასუხისმგებლობა ყველაზე მთავარია რომ ჩვენ გქონდეს კომუნიკაცია მოსახლეობასთან, მათთან ურთიერთობა და ყველაზე მთავარი კიდევ აქვე არის ის რომ მათი ჩართულობა სხვადასხვა საკითხების გადაწყვეტის დროს. ზუსტად ის სოციალური ჯგუფები და სოციალური მიმართულებები ქალბატონების და ბატონების გვაძლევს იმის საშუალებას რომ ჩვენ უფრო ადაპტირებული ვიყოთ იმ საკითხების და პრობლემების მოგვარებაში რომელიც მოსახლეობას გააჩნია და ის პასუხისმგებლობა რომელიც გამაჩნია პირადად მე და გააჩნია მოსახლეობას პარალელურ რეჟიმში ეს გვაძლევს იმის საშუალებას რომ უფრო მეტი პრობლემა, უფრო მეტი საკითხი იქნას მოგვარებული. მე ვფიქრობ ყველაზე მთავარი არის კომუნიკაცია მოსახლეობასთან, მათთან ახლოს ყოფნა და ეს სიახლოვე მოგცემს იმის რეალურ საშუალებას უფრო უკეთესად გადავწყვიტოთ ესა თუ ის პრობლემა რომელიც თითოეული ჩვენთაგანის წინაშე დგას. კაპიტანი რიმა არის ისეთი საკითხები რომელიც თქვათ რთულად მოსაგვარებელია თქვენთვის იმიტომ რომ ხართ ქალბატონი მამაკაცი რომ თქვათ უკეთესად მოგვარებდა ამ თუ საკითხს. ასეთი რამ არ არსებობს. ყოველ შემთხვევაში ჩემს გამოცდილებაში ასეთი რამე არ შემხედრია, იმიტომ რომ მე ვარ ქალი და ეს საკითხი მე ვერ მოვაგვარე. არანაირად არ შემიძლია თქვა, იმიტომ რომ როცა მივდივარ საკითხის გადაწყვეტისას, ეს იქნება ესა თუ ის სტრუქტურა თუ სამინისტრო თუ სხვადასხვა ორგანიზაცია, პირიქით მეხმარება ის საკითხი რომ მე ვარ ქალი და თქვა დაინტერესებული ვარ რომ ამა თუ იმ პროექტის განხორციელების ან კიდევ ამა თუ იმ მშენებლობის და ასე შემდეგ სხვადასხვა ისეთი საკითხების, რომელსაც მამაკაცები გურირებენ. პირიქით აქ არის ძალიან დიდი პატივისცემა, ძალიან დიდი თანადგომა იმისათვის ვფიქრობ, უფრო კარგად ხსნით ამ საკითხებს. რას ცვლიან ქალები, ქალი პოლიტიკოსები ჩვენს რეალობაში და რა არის დღემდე თქვენთვის მთავარი გამოწვევა? როგორც ქალი პოლიტიკოსი ამ კუთხით. გამოწვევა არის ის, რომ მე უნდა ვიყო კეთილსინდისიერი პირველ ყოვლისა საკუთარი თავის წინაშე, რადგან მაქვს ეს ვალდებულება და ყველაზე მთავარი მე მყავს ქალიშვილი და მე მინდა ვიყო მაგალითი ჩემი შვილისათვის, იმიტომ რომ ის უნდა იყოს ერთ-ერთი საამაყო მოქალაქე ჩვენი ქვეყნის და ჩვენ ქვეყანას გამოადგენს და მე მინდა ვიყო მაგალითი ზოგადად ჩემი თანამშრომლებისათვის, ჩემი მეზობლებისათვის, ჩემი ახლობლებისათვის და ყველაზე მთავარი მე მინდა ვიყო მაგალითი ზოგადად ოჯახის, ქართული ოჯახის, სადაც არის ქალბატონი დაფასებული, დედა და ასე შემდეგ. უღრმესი მადლობა, მინდა გადაგიხადოთ სტუდიაში მოგბრძანებისთვის. ძალიან დიდი მადლობა გულწრფელობისთვის, გახსნილობისთვის, უხერხულ შეკითხვებზე პასუხის გაცემისთვის. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. ნამდვილად ძალიან მისაბაძის აქციელია ღიეთერში თქვენი სტუმრობა და ვფიქრობ რომ თქვენი კოლეგებიც გამოეხმაურებიან თქვენს ამ ნაბიჯს. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. ქალები თვითმმართველობაში რიმა ბერაძე თბილისის საკრებულოს დეპუტატი სტუმრობდა ღიეთერში. დავით ერთმანეთს დავამშვიდობებით. მე შეგახსენებთ რომ რადიო იმედი და სოციალური ვებ პლატფორმა ვიჰელპჩი ვახორციელებთ ერთობლივ საქველმოქმედო კამპანიას, რომლის ფარგლებშიც ჩვენ ვცდილობთ დავეხმაროთ მათ, ვისაც ეს ყველაზე მეტად სჭირდება. ამ კვირის ბენეფიციარი ჩვენი ვინდებურად გახლავთ 1 წლის ვაჩი ძაძამია, მას აქვს მეოთხე ხარისხის მენეჯლუნგობა და საზღვარგარეთ სჭირდება ოპერაცია, რომელიც საერთო ჯამში ღირს 100,000 ლარი. თქვენ გაქვთ საშუალება დარეკოთ ნომერზე 0901170482 ზარის ღირებულება გახლავთ 1 ლარი და ამ კვირაში განხორციელებული ყოველი ზარიდან შესაბამისი თანხა გადაირიცხება სწორედ 1 წლის ვაჩის ანგარიშზე.
თქვენ გაქვთ საშუალება თქვენი თანადგომით გააგონოთ ვაჩეს დედის ხმა თქვენ გაქვთ ასევე შესაძლებლობა ეწიოთ ვებგვერდს www.help.gr მოიძიოთ 1 წლის ვაჩი ძაძამის ისტორია და ნებისმიერი ოდენობის თანხის ტრანზაქციით გაუწიოთ მას ფინანსური დახმარება გამოჯანმრთელებისთვის. უღრმესი მადლობა ყურადღებისთვის. ეთერის სტუდიაში მუშაობდი ნინი ხუგაშვილი. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ რიმას სტუმრობისთვის. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ნინი ხუგაშვილთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს.